და ამაზეც მოხდა თანხმობა და შეერთი. არის თუ არა ის საშუალება, რომ სიტუაცია გარემოხდეს? თქვენ ფიქრობთ თუ არა, რომ ეს არის რევანში და ეს არის ხელისუფლებაში მოსვლის მიღწევა? მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ აძლევთ საშუალებას ჩემი შეხედულება ჩამოვაყალიბო. აქვე აღნიშნავთ რომ ეს პირადად ჩემი შეხედულებაა და ნუ დავუკავშირებთ ყველაფერს, ვთქვათ უმრავლესობა შეიძლება ზოგიერთ რამაში ჩემი შეხედულება უმრავლესობისგანაც განსხვავებული იყოს. მოდით მე ორ ნაწილად გავყოფთ ამ მოვლენას. პირველი ეს იყო უკიდურესად აღმაშფოთებელი შეცდომა. ტოკლაპიური შეცდომა მოდი ასე ვიტყვით, როდესაც მართლაც ზუიად გამსახურდიას გამში ჩაჯდა რუსი დეპუტატი. მაგრამ მე აქ ვერ ხედავ რაიმე წინასწარ განზრახვას, რომ აი ეს იყო ახლა აქ რუსეთის შემოსვლის მცდელობა, რომ რუსეთი დამკვიდრდეს საქართველოში და ასე შემდეგ. საქართველოს ვექტორი განსაზღვრულია, ეს არის პროდასავლური ვექტორი, ნატოზე და ევროკავშირზე ორიენტირებული ვექტორი და ამის შეცვლა დამანგრეველი შედეგების მომტანი იქნება ქართული სახელმწიფოებრიობისათვის. ფასი ძალიან დიდი გადაიხადა ქართულმა ოცნება, გადადგა პარლამენტის თავმჯდომარე, ქვეყნის მართველი ორგანოს ხელმძღვანელი და გადადგა ჩვენთვის ერთო პატივსაცემი დეპუტატი, უფლებამოსილება მოიხსნა ბატონმა ზაქრომ კუცნაშვილმა. მე ასე მგონია, რომ ის ინციდენტი, რომელიც მოხდა, ამით უნდა ამოწურულიყო. მაგრამ რა ეღა მან გაგრძელება პოვა ჩემი საზრით შეთავაზება, რომელიც ქართულმა ოცნებამ გააკეთა, ეს პოლიტიკური შეთავაზება, რომ პროპორციული სისტემით ჩატარდეს არჩევნები და ნულოვანი ბარიერით, აი ეს უკვე ქმნის იმის საფუძველს, რომ პროცესები ჩაწყნარდეს და მე დარწმუნებული ვარ, ეს პროცესები დაწყნარდება. იცით, მე აქ ყველაზე დიდ საფრთხეს რაში ვხედავ? პოლიტიკა ჩემი აზრით მოზაიკისგან შედგება, ცალკეული დეტალებისგან შედგება და მე დეტალების გაანალიზებას ვფიქრობ. შესაძლოა ეს გამოიწვია ჩემმა დიდმა გამოცდილებამ, ასე ვთქვათ, აი ამ ხანგრძლივმა მოღვაწეობამ ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, ქართულ სახელმწიფოებრიობის გარიჟრაზევე, ერთო სოლიდური თანამდებობები მეკავა. მე ჩემთვის ძალიან შემაშფოთებელი იყო ბატონი მიხეილ სააკაშვილის 16 ივნისის ინტერვიუ, როდესაც ის ამბობს, რომ 2020 წლამდე ბატონიკა გვარამიასთან და ქალბატონ ეკა კვესიტაძესთან საუბარში ამბობს, რომ 2020 წლამდე არ უნდა მივიდეს საქმე, არჩევნებამდე არ უნდა მივიდეს საქმე. მეორე ეს იყო, როდესაც მან განაცხადა, რომ თუ ქართველი ხალხი მოემზადება და მეს დაახლოებით 48 საათში შემიძლია საქართველოში ჩამოვიდე. ეს ტყუილად არ ამბობდა, უბრალოდ მან არ დაფარა თავისი მოსაზრებები და მესამე ძალიან შემაშფოთებელი, როდესაც უშუალოდ მიტინგის მიმდინარეობის დროს მან თქვა, რომ დაუკავშირდა სპეცნაზის ხელმძღვანელს, ერთ-ერთ ხელმძღვანელს და უთხრა, რომ ნუ მეტყვითვის, დამიჯერეთ, რომ ეს ასე იყო, თქო და მე მჯერავთ, რომ ის მართალს ამბობს ამ შემთხვევაში და მოუწოდა, რომ არ დაემორჩილონ მინისტრის განკარგულებას, მოუწოდა პოლიციას, რომ გადასულიყო, ხელისუფლების მოწინააღმდეგე მხარეს გადასულიყო და ასე შემდეგ. და აქ ძალიან შემაშფოთებელი ის არის, რომ მან თქვა, რომ მინისტრმა მას ჯერავს, რომ ეს ასეა, მინისტრმა მოუწოდა შემსადენი გაზის გამოყენებისაკენ 50 წუთის წინ, მაგრამ სპეცნაზი არ დაემორჩილა, არ დაემორჩილა, იმიტომ რომ ეს მან უთხრა. მე ვერ გეტყვით, რომ ეს ყველაფერი ასე იყო, მაგრამ ის არც ტყუილს არ ლაპარაკობს და ძალიან შემაშფოთებელია ეს ყველაფერი. ევროკავშირის ელჩების განცხადებაში ხაზგასმით აღნიშნული, რომ ხელისუფლებამ უნდა გამოიძიოს, დროულად უნდა გამოიძიოს ძალის შესაძლო გადამეტების ფაქტი და მერე ძალიან მნიშვნელოვან ფრაზას ამბობენ, რომ ძალადობრივი ქმედებისათვის წაქეზებაც უნდა იქნეს გამოძიებული. ნუ გავაუბრალოებთ ამ ფაქტს. თუ ბატონი სააკაშვილის ნათქვამს გავითვალისწინებთ და შემდეგ აი ამ მოზაიკას დაუკავშირებთ იქ იმ 300, 400, 500 კაცის მცდელობას, რომ ძალი შეერწიათ პარლამენტში, სადაც აგრეთვე, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში, მაგრამ მაინც ოკუპირებული ქონდათ პარლამენტის დარბაზი ევროპული საქართველოსა და უფროსორად ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს, იმიტომ იქ ბატონი რომანი და ეს ორი ქალბატონი მაგ ფრაქციის წევრები იყვნენ თავიანთ თანამოაზრეებთან ერთად, რომლებიც მან შემოიყვანეს. აი ეს ყველაფერი იკვრება. მე ეს მაშინებს სწორედ, რომ საქართველო უკან უნდა დაებრუნებინა 90-იან წლებში. ეს აშკარაა, რომ ცდელობა იყო ძალადობრივი გზით ხელისუფლების ხელში ჩაგდებისა. მე პოლიტიკოსი ვარ და პოლიტიკურ განცხადებას ვაკეთებ, ასე ვთქვათ. თორემ გამოძიება თვითონ დაადგეს, რასთან მქონდა საქმე. ეს იყო, ვთქვათ, ჯგუფური ძალადობის ორგანიზება, მასში მონაწილეობა და ასე შემდეგ თუ სხვა რა. ყველაფერი დადგინდება. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, მე დიდი ინტერესით ველოდები რა მოხდა შემდეგ, რა იყო ამ ძალის გადამეტების, თუ ასეთი იყო ძალის შესაძლო გადამეტების მიზეზი, რა გახდა. რაც შეეხება
იმ ფაქტს რომ გახარია უნდა გადადგეს, ამისი აუცილებლობა არ არსებობს, იმიტომ რომ თვითონ ძალა აბსოლუტურად ლეგიტიმურად იქნა გამოყენებული და თუ იქ უფლებამოსილებას ვინმე გადააჭარბა, ის უნდა გამოვლინდეს და დაისაჯოს მერწმუნედ, თუ ეს ფაქტები გამოვლინდება ქართველებისათვის ბევრი რამე გახდება ცნობილი. საფრთხეს რაში ვხედავ მე განსაკუთრებულ საფრთხეს, როდესაც ვლაპარაკობ რომ 90-იან წლებში უნდა დაგვაბრუნო. ახლა მე ხმამაღლა შემიძლია ვთქვა რომ ნაციონალური მოძრაობა ჩამოყალიბდა დესტრუქციულ ძალად. ვის ცისკვიზია ხავს მისი ქმედებები ასე ვთქვა წყალს. იმის გარდა რომ აქ ტურიზმი შეიძლება შემცირდეს, რომ ჩვენი პროდუქციის გაყიდვა შემცირდეს და ასე შემდეგ და ეს ეკონომიკურ ზარალს რა თქმა უნდა მოგვაყენებს, იმიტომ ახლა დაიწერა კიდევაც ციფრი რომ 500000 ნახევარი მილიონი კაცი ტურიზმის ბიზნესშია ჩართული. ნახევარი მილიონი საქართველოს მოქალაქეს უზარმაზარი წყაროა შემოსავლის საქონ საქართველოსთვის. თვითონ რუსი ტურისტები დაახლოებით 2.5 მილიარდ ლარს შემოიტანენ ყოველწლიურად ბიუჯეტში. აი გასულ წელს და მიმდინარე წელს ალბათ კიდევ უფრო მეტი შემოვა. მე აქ იმას ვხედავ რომ ხდება იმ განწყობის შექმნა რომ საქართველოსში დესტაბილიზაცია მოხდა და დესტაბილიზაციური პროცესები მიმდინარეობს. ბატონებო, მე ჩემ ამომრჩევებს მიმართავ და საერთოდ მაყურებელს მიმართავ. აი ეს ყველაფერი დიდი გეოპოლიტიკური პროექტების განხორციელებლობისთვის ხელშემწყობ პირობებს ქმნის. თქვენ ხვდებით რომ ეს პროექტიც მათ ლაპარაკი, სადაც აუცილებელი არის საერთაშორისო ინვესტორების მიერ დიდძალი თანხის მოზიდვა. ბიზნეს ეშინია დესტაბილიზაციის. თუ საქართველოს დაფიქსირდება როგორც ქვეყანა, სადაც დესტაბილიზაცია, მაშინ მერწმუნეთ, აი იმ დიდ პროექტებს, რომელსაც ეს ბოლო ნახევარი წელია უზარმაზარი ხმაური მოსდევს ქართულ სივრცეში, მის განხორციელება საფრთხე შეექმნება. აი ამაზე უნდა ვიფიქროთ ყველა. მე ხარს უჭერდი რა თქმა უნდა მაჟორიტარული სისტემით არჩევნებზე და ჩემი აზრი არ შეცვლილა. სხვათა შორის მე არც იმის მომხრე ვიყავი რომ პრეზიდენტი უფრო რიტუალურ ფიგურად ყოფილიყო საქართველოში, ვიდრე რეალურად მართველ ძალად. მე ასე მგონია რომ გავაწლები და არც თუ ისე ბევრი დაიწყება საუბარი ისევ მაჟორიტარული სისტემის აღდგენაზე და ძლიერი პრეზიდენტის ინსტიტუტის შექმნაზე. ბუნებრივია პარლამენტი ერთობ დემოკრატიული სტრუქტურაა და ეს კარგია რომ საპარლამენტო რესპუბლიკა ვართ, მაგრამ იმ რთულ გეოპოლიტიკურ სიტუაციაში რომელშიც ჩვენ მიმყოფებით, მე ასე მგონია რომ ერთი ძლიერი ფიგურის არსებობა აუცილებელია, ეს უნდა იყოს საყოველთაო წესით არჩეული პიროვნება. ასეთი არის იქნება მხოლოდ პრეზიდენტი. მე მგონია ასეთი რამ ამგვარი რამ მოხდება. რაც შეეხება ახლა შექმნილ რეალურ სიტუაციას, მე დავთანხმდი რომ პროპორციული სისტემით ჩატარდეს არჩევნები და რატომ ნამდვილად დავწუმდი, იმიტომ მე მუდმივი ურთიერთობა მაქვს ჩემ ამომრჩეველთანაც და ზოგადადაც ხალხთან, ძალიან ხშირი შეხვედრები მაქვს მაგალითად სკოლებში ინტელიგენციასთან, მოსწავლე ახალგაზრდებთან, სტუდენტებთან და ასე შემდეგ. საპროტესტო მუხტი იმისა, რომ ძალაუფლება ახლა ერთი პარტიის ხელშია და მოდი ვაღიაროთ, რომ მაინც მართლაც ასეა, რომ ქართული ოცნების ხელშია ძალაუფლება, პროტესტს იწვევს. მომავალი არჩევნები უპირობო გამარჯვებით დამთავრდებოდა, თუ კი ის ჩატარდებოდა შერეული სისტემით. ქართული ოცნების უპირობო გამარჯვებით დამთავრდებოდა, შესაძლოა არ ყოფილიყო საკონსტიტუციო უმრავლესობა, მაგრამ დაახლოებით 100 დეპუტატის 90-დან 100 დეპუტატის გაყვანის საშუალება ქონდა. მოდით მოდავაკნინებთ იმ ფაქტს, რაც ქართულმა ოცნებამ გააკეთა. ქართულმა ოცნება ფაქტობრივად თქვა, რომ მე მზადა ვარ მინიმუმ იმისათვის, რომ კოალიციური მთავრობა იყოს. ვერც ერთი პარტია მომავალ არჩევნებში, პროპორციულ არჩევნებში 50%-ს ვერ დააგროვებს, ვერც ქართული ოცნება და ვერც მისი მოწინააღმდეგე პარტიები. ამასთანავე ჩემი აზრი ასეთია, მე იმიტომ გითხარით, რომ ეს მხოლოდ ჩემი აზრი, ეს არაა უმრავლესობის აზრი, შესაძლოა გამოჩნდეს მესამე ძალა. ყოველ შემთხვევაში დიდი მოთხოვნა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში გაჩნდა მესამე ძალაზე. ჩემის აზრით, ამ ერთი წლის მანძილზე აბსოლუტურად შესაძლებელი ახალი პოლიტიკური ძალის გამოჩენა. ამის თქმის საშუალებას მაძლევს მე ისიც, რომ სულ ახლა ხანს ვიყავით ლატვიაში ჩვენი დელეგაცია, მე როგორც თავდაცვის კომიტეტის წევრი, და მათ გითხრეს, რომ აი ამის წინა არჩევნები, ახლა ეს ბოლო არჩევნები მათთვისაც მოულოდნელი შედეგი დამთავრდა, რამდენიმე ახლა შექმნილმა პარტიამ სოლიდური დეპუტაცია შეიყვანა პარლამენტში, სეიმში. მე ასე მგონია, რომ უგუნურია იმის მოთხოვნა, რომ ვადამდელი არჩევნები ჩატარდეს. დაუკვირდით ბატონებო ამ სიტყვას, რომ ვამბობთ, ყველაზე სწრაფად ვინ მოახდენს თავისი ძალების ორგანიზებას მოკლე პერიოდში? რა თქმა უნდა, ქართული ოცნება. თქვენ ამით, ესე იგი, ქართულ ოცნებას ისე უწყობთ ხელს და უწყობთ ხელს, რომ არა
პროპორციული უპირატესობა მოაპოვებინოთ ხელოვნურად, მოიპოვოს ხელოვნურად. იმიტომ ყველაზე უფრო ორგანიზებული ძალა, ყველაზე უფრო მისაღები ძალა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში არის ისევ ქართული ოცნება. ამიტომაც ახალი პოლიტიკური ძალის შექმნის საშუალება აღარ ექნება თუ დაინიშნა ვადამდელი არჩევნები. ვადამდელი არჩევნების დანიშნა ეს არის უგუნურება, დათმობა, რომელზეც ახლა ქართული ოცნება წავიდა და მისი ლიდერშიფი წავიდა, უნდა სათანადოდ იქნეს დაფასებული. ამიტომაც აი მიტინგებს, რომელიც გულწრფელად, რომელსაც გულწრფელად უერთდებიან ახალგაზრდების ერთი ნაწილი, ჩემის აზრით საფუძველი საყრდენი აღარ აქვს და ჩემის აზრით ეს პროტესტი ჩაცხრება. დიახ, მე ინიციატორი ვარ და ამ საკონსტიტუციო ცვლილებას დავესრები. ჩემი აზრით ოპოზიციურმა პარტიებმაც უნდა დაგვიჭირო მხარი ამ საკონსტიტუციო ცვლილებებში. მომხედეთ, სიტუაციის განმუხტა ხელს უშლის ნაციონალური მოძრაობა. და რატომ? წეგან ჩემმა კოლეგამ ბრძანა, რომ აი ეს გუშინ წინ რომ აქცია იყო. რა თქმა უნდა, ეს არ იყო მრავალრიცხოვანი აქცია იმ ფონზე, რომ დიდი ძალისხმევა გასცეს. თუმცა მე ყველას აზრს პატივს ავცემ. იქ ჩემი სისხლი და ხორცი იყო იმ 2000-3000 კაცში, რომელიც მათ შეაგროვეს და ამიტომაც მე მათ აზრს პატივს ვცემ, მაგრამ უკიდურესი მობილიზების ფონზე შეძლეს მხოლოდ ამის გამოყვანა. მოდით უნდა უწყეთ ერთმანეთ შეჯიბრს, რომ აი ჩვენ რომ ქართულმა ოცნებამ რომ მოინდომოს ამდეს გამოიყვანს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, გაცილებით მეც გამოიყვანს, მაგრამ ეს არა არსებითი. სიტუაციის განმუხტვისათვის საჭიროა სათანადო პოლიტიკური წანამძღვარების შექმნა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ქართულმა ოცნებამ უზარმაზარი საფასური გადაიხადა პარლამენტის თავმჯდომარის გადადგომის სახით. ქართული ოცნება უზარმაზარ პოლიტიკურ დათმობაზე წავიდა, როდესაც თქვა, იქნება პროპორციული არჩევნები. ამით მან თქვა, რომ მე ვიცი, რომ 50%-ს მე ვერ ავიღებ და მარტო მე ხელისუფლებაში ვერ შევქმნი. ამასთანავე ეძლევათ საშუალება პირველი მინიმუმ გაკეთდეს კოალიციური მთავრობა ქართულ ოცნებასთან ერთად და მაქსიმუმ შეიძლება ქართული ოცნება გვერდზე დატოვონ ის, რაც მოლდოვაში მოხდა და სრულიად ერთმანეთთან დაპირისპირებულობა ძალებმა შექმნან კოალიციური მთავრობა. ეს უკვე მათი ასე ვთქვათ პოლიტიკური მოხერხებულობის, პოლიტიკური კულტურის საქმეცა. მაინც მგონია, რომ ხელისუფლება, მომავალი ხელისუფლება დაკომპლექტდება ისევ ქართული ოცნების მონაწილეობით, თუმცა კომიტეტების თავმჯდომარეების ნაწილი, პორტფელების ნაწილი, სხვა ასე ვთქვათ სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის თანამდებობები ოპოზიციის ხელში გადავა.